მეგრელი რო კაზინოში შევიდა. ხო, ეგ არ ვიცი. მე ხო იცი მე ხო მახსოვს. და პირველად შევიდა კაზინოში, არის ეს ხა თამაშის პრინციპი როგორ არის და მივიდა რულეტკასთან. ხო და უყურებს ეხლა ეს და როგორ უნდა ვითამაშო უთხრა. როგორო და რომელიმე ციფრზეო უნდა დადო ფიშკა. ფიშკა. ხო. რაზე დავდო უთხრა. და რა ვიცი რა ამ ბავში დაბადების დღეა რაღაცა არის. კი როგორ არა. ჩემი გოგოსი 12 თქვა და დადო. დატრიალდა უცებ 12 მოვიდა მოიგო. ხო. აუ გაუხარდა ძალიან. კიდე რაზე დავდო უთხრა. რა ვიციო, კიდეო რამეო ისეთი ან შენი დაბადების დღე ან ცოლისო ან რაღაცა ისეთი არა გაქვს, მნიშვნელოვანი თარიღიო რაღაცა. რა ვიცი 19 წუთში დავიბადე მე და დავდებ თქვა, დადო 19 დატრიალდა მოვიდა 19. ვა. ნუ, რა თქმა უნდა, იგებს. მაგრამ სულ უნდა კარნახი ხვდები, რომ ვიღაცამ უთხრას რაზე დადოს. ხო. კიდე რაზე დავდო? და იქიდან ვიღაცამ უთხრა, აბა ერთიო ღამეშიო, რამდენჯერ შეგიძლია რომ ქალთანო სექსუალური აქტიო განახორციელო? 7 თქვა. დატრიალდა მოვიდა ერთი. პაკაზუხა რო ხარ, დადები რა ერთი.